10 აგვისტოდან 15 აგვისტოს ჩათვლით შრომის ინსპექციამ სხვა ზედამხედველ უწყებებთან ერთად 15-მდე ობიექტი დალუქა. 30 ფიზიკური და იურიდიული პირიქი დააჯარიმა. საქართველოს მთავრობის 322 დადგენილებით აკრძალული საქმიანობის განხორციელებისა და რეკომენდაციების დარღვევის საფუძვლით უშუალოდ შრომის ინსპექციის სამსახურმა 30 ეკონომიკური ობიექტი დააჯარიმა. 18 იურიდიულ პირს 10,000, ხოლო 12 ფიზიკურ პირს 2,000 ლარის ოდენობის სანქცია დაეკისრა. დაილუქა 13 ობიექტი. პარალელურად გრძელდება აქტივობები ცნობიერების ამაღლების მიმართულებით. ქვეყნის მასშტაბით სულ 2,391 სარეკომენდაციო ხასიათის ინსპექტირება განხორციელდა. გაიცა 2,142 წერილობითი და 249 ზეპირსიტყვიერი გაქცევა. შრომის ინსპექციის სამსახური აქტიურად ახორციელებს დაწესებულ შეზღუდვებზე კონტროლს. სხვა ზედამხედველ უწყებებთან ერთად კოორდინაციაში მიმდინარეობს ეს პროცესი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ობიექტზე, რომელსაც გამოუვლინდა არანებადართული ეკონომიკური საქმიანობა. მის მიმართ გამოყენებული იქნა კანონით გათვალისწინებული სანქციები. მოხდა ობიექტის დალუქვა. ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს არის მერვე ობიექტი, რომლის დალუქვაც მოხდა. ხოლო ბოლო საათების განმავლობაში დაილუქა 3 ობიექტი. აქვე მოგახსენებთ, რომ 23 სხვადასხვა იურიდიული თუ ფიზიკური პირი არის დაჯარიმებული არანებადართული ეკონომიკური საქმიანობისთვის.